მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო. ჩვენ ვართ სტუდიაში გზა გასაყართან და ვაგრძელებთ გადაცემათა ციკლს ბიბლიური გზაჯვარედინები თეოლოგ გიორგი გვასალიასთან ერთად, რომელიც მოვიწვიეთ სტუმრად. გიორგი, მოგესალმებით. მოგესალმებით. მადლობა მომბძანებისთვის. მაყურებელს ვეტყვით, რომ დღეს ვისაუბრებთ ჩვენ გავაგრძელებთ საუბარს ელია წინასწარმეტყველზე, კერძოდ ელია წინასწარმეტყველი ქარმელის მთაზე. შესაბამისი საკითხავი შეგიძლიათ წაიკითხოთ მესამე მეფეთა წიგნის მე-18 თავში. მაშ ასე ელიაზე უკვე ვისაუბრეთ წინა გადაცემებში და რა თქმა უნდა მის შესახებ თხრობა ერთ გადაცემაში ვერ მოესწრებოდა, ასე რომ ვაგრძელებთ. გიორგი, ყველაზე საინტერესო ადგილები ალბათ ამ უდიდესი წინასწარმეტყველის შესახებ, რო არ გამოგვრჩეს ყველაზე მნიშვნელოვანი ადგილები, აი ამაზე გავამახვილოთ ყურადღება. რამდენიმე მნიშვნელოვანი დეტალი გვაქვს დღეს განსახილველი. თითქოს და ბიბლიური თხრობა ელია წინასწარმეტყველს, გარკვეულ სივრცეს უთმობს, მაგრამ თითქოს და იმდენი ამაზე სალაპარაკო, რომ ალბათ აი მართლა ბევრი წიგნი იქნებოდა საჭირო, რომ ელიაზე მთლიანად, ელია წინასწარმეტყველზე მთლიანად წარმოადგინა თხრობა წმინდა წერილს. ახლა ჩვენ ყურადღებას რას ვაქცევთ? ყურადღებას ვაქცევთ იმას, რომ უფალი ეცხადება ელიას, როდესაც აი 3 წელი გავიდა, უწვიმარობის 3 წელი გავიდა და რამაც ძალიან დიდი გავლენა იქონია ისრაელზე, მის ეკონომიკაზე, მის ძლიერებაზე და ეცხადება უფალი ელიას და ეუბნება, რომ ჩავიდეს და ეჩვენოს აქაბს. რადგან ღვთის გადაწყვეტილებით უკვე ახალ ეტაპზეა გადასასვლელი ელია, როგორც უფლის წინასწარმეტყველი და შესაბამისად ეს უნდა განხორციელდეს სწორედ მას შემდეგ, რაც უფალი წყალობას მოიღებს ისრაელზე გარკვეული მოქმედებების შემდგომარე. მაყურებელს უთხრათ, რომ აქაბი შევახსენოთ, რომ აქაბი არის მართველი, მეფე არის იმდროინდელი ისრაელის. ხო, მაგრამ აქაბის შეხსენება ჩვენ კიდე სხვა კუთხით დაგვჭირდება, ჩვენ მივალთ ახლა ამ ადგილას, ახლა ჩვენ რა გვაინტერესებს. თუმცა შეხსენების თვალსაზრისით ჩვენ ერთი რაღაცა უნდა გავიხსენოთ ასევე აქაბთან დაკავშირებით, რომ აქაბის და მისი ცოლის იეზებიელის პოლიტიკა პირდაპირ ითვალისწინებდა წინასწარმეტყველთა დევნას. აი ვთქვათ. ხო, იეზებიელის დევნა ხშირად არის ამ თავებში ნახსენები. თუ იერობოამმა თავისი რეფორმებით ლევის ტომი უბრალოდ დააყენა რეალობის წინაშე, რომ მათ აღარ ეცხოვრებოდათ ისრაელში, არ დევნა პირდაპირ ასეთი, ასე ვთქვათ, ბრძანების კვალობაზე, მაგრამ უბრალოდ პირობები შეუქმნა ისეთ, რომ ისრაელში მათ აღარ დაედგომებოდათ. იეზებიელი, უბრალოდ აქაბი იეზებიელთან ერთად პირდაპირ დევნაზეა გადასული, მე მაყურებელს შევახსენებ. რომ იტყვიან სანატრელი გაუხდა იერობოამის დრო. კი, ასეა. უბრალოდ ჩვენ ერთი დეტალის გავიხსენოთ ამ ანდრია, რომ ლევის დასისაგან, ლევის ტომისაგან დაცლილ ისრაელში იმედის ნაპერწკალი, აი რაღაცა საყრდენი, რასაც შეიძლება ეს იმედი ესე ქვია დავინახოთ, ეს არის წინასწარმეტყველთა ჯგუფები, წინასწარმეტყველთა მოძრაობები, რომლებიცაც დისიდენტური მოძრაობის სახე მიიღო უკვე აქაბის დროს და დევნა სწორედ ამას უკავშირდება. ხა ელია, როდესაც უნდა ჩამოვიდეს ისრაელში, უნდა უბრალოდ კი უნდა ჩამოვიდეს, არა, აქაბს უნდა ეჩვენოს. ეს არის პრაქტიკულად გამოწვევა, ეს არის პრაქტიკულად დაპირისპირება იმ ბრძანებისა, რომელიც ბრძანებაც სახელმწიფო პოლიტიკის რანგშია აყვანილი აქაბის დროს. ანუ ეს ეჩვენე ნიშნავს, რომ წინააღმდეგობა, რომელიც წინასწარმეტყველთა დასიდან მოდის, ახალ ეტაპზეა გადასასვლელი და ამას თავში ისევ და ისევ ელია წინასწარმეტყველი უნდა ჩაუდგეს. კიდევ ერთი ძალიან საინტერესო მომენტი, სანამ ამ შეხვედრაზე ვისაუბრებთ, თორე ეს შეხვედრა ძალიან ბევრ რამეზე მიგვითითებს. კიდევ ერთი საინტერესო მომენტი გახლავთ ის, რომ ამ უწვიმარობამ, როგორც ვთქვით, ისრაელში გამოიწვია ბევრი კრიზისი და მათ შორის უკვე კრიზისი იმდენად მაღალია, იმდენად მეტია, რომ ის უკვე შეეხო სამეფო ოჯახს, ის უკვე შეეხო სამეფო ძლიერებას და ამიტომ არის ასეთი მდგომარეობა, რომ აქაბი თელს თავის სამეფოს ორ ნაწილად, ორ წარმოსახვით ნაწილად დაყოფს და ერთ ნაწილს ჩააბარებს მის მოურავს, სახლის მოურავს აბდიას, მეორეს თვითონ აიღებს. ეს რატო უსვამს ამას ბიბლია ხაზს, რომ თვითონ აიღებს იმას ნიშნავს, რომ ძალიან მნიშვნელოვანი სამეფო გადაწყვეტილება მიიღო. ხო, ეუბნება რომ რო არ დაგვეხოცოს. თვითონ აკონტროლებს, ანუ ბრძანებას კი არ გასცემს. საქონელი რო არ დაგვეხოცოს, უნდა ვეძებოთ. პირად კონტროლზე ყავს აყვანილი, პირად კონტროლზე ყავს აყვანილი, ანუ ერთი გზით წავიდაო მარტო, მეორე გზით წავიდაო მარტო. ეს ახლა ეს იმას ანიშნავს თავისთავად ცხადია, მეფე დადის და იმისავით, რა ქვია, ბალახს ეძებს სადღაც. ეს ბიბლიური ენაა, რომელიც ასე უნდა გავიგოთ, როგორც ის გვესაუბრება, ეს იმას ნიშნავს, რომ რაღაცა სივრცეზე, სამეფო სივრცეზე, აი ამ ბალახისა და საძოვარების მოპოვების, რა ქვია, ძიება უშუალოდ თვითონ თავის თავზე კონტროლი აიღო მეფემ და მეორე უავის უახლოეს პიროვნება ჩააბარა, რომ რაც შეიძლება ახლა დროის პრობლემა რო არ ყოფილიყო, ალბათ მთლიანად თვითონ აიღებდა კონტროლს ამაზე, მაგრამ რაღაც ქვეყანა ორ წარმოსახვით ნაწილად გაყო, რომ ეს და იმა ხო ახლა ეს რატო ვთქვი, რომ ჩვენ კარგად უნდა გავიგოთ, აი რამდენად დიდ კრიზისში შედის ისრაელი. ჩვენ ეს დაგვჭირდება ცოტა მოგვიანებით, ამას ვახსენებთ აუცილებლად, მაგრამ არის მეორე ძალიან საინტერესო მომენტი, ვინ არის ეს აბდია? აბდია ეს არის აქაბთან ყველაზე დაახლოებული პირი. აბდია ეს არის პიროვნება, რომელსაც აქაბი წინასწარმეტყველთა მდევნელი, იეზებიელი, აი ამ ბაალის კულტის ინიციატორი, მთლიანად ენდობა და სამეფო კარზე არის ძალიან დაწინაურებული, მაგრამ იმავდროულად ეს აბდია არის პიროვნება, რომელსაც ღვთისმოშიშია და 100 წინასწარმეტყველი, 50-50 წინასწარმეტყველი ჩუმად გადამალული ყავს სხვადასხვა გამოქვაბულში და პურით და წყლით ამარაგებს მათ, ანუ ზრდის, იმაშება უვლის, პატრონობს, ასაზრდოვებს, ანუ იფარავს სიკვდილისაგან, როგორც შიმშილის სიკვდილისაგან, ასევე აქაბის მახვილისაგან, აქაბის და იეზებიელის დევნისაგან. შესაბამისად, ჩვენ წმინდა წერილი ძალიან საინტერესო რამეს გვეუბნება, რომ ისეთი ღვთისპირისგან გადავარდნილი პიროვნების მეფობის დროსაც კი, როგორიც არის აქაბი, ღმერთი თავის მსახურს ყველგან მონახავს. ღვთისმსახური ყველგან იქნება. აი, მოდით რა ერთი, აი ამას მივაქციოთ ყურადღება, ცოტა მოგვიანებით ელია ერთ ადგილას, მერე კიდე მეორე ადგილას იტყვის, რომ მარტოა დარჩენილი ღვთისმსახურთა შორის. მარტოა ის. მაგრამ არ არის მარტო უფალი ეტყვის, რომ ათასობით ადამიანი ყავს კიდევ ისეთი, რომელსაც მუხლი არ მოუდრეკია ბაალისათვის. რაღაც არის, რაც ელიამ არ იცის. რაღაც არის, რაც აქაბს გამორჩება. არის რაღაცა, რასაც ადამიანი ვერ ითვალისწინებს და ჩვენ ყოველთვის უნდა გვახსოვდეს, რომ ყველაზე მძიმე მდგომარეობაშიც კი ღმერთი უძლური კი არა, ისევ ყოვლადძლიერი რჩება და მას თავისი მსახური ყავს ყველგან და ყველაფერში. შესაძლებელი არის სადღაც ძალიან დიდი ბოროტება, ძალიან დიდი დაცემა, ძალიან მძიმე მდგომარეობა, მაგრამ ღვთისმსახური იქაც უნდა ვეძებოთ. ვერ გავიშვერთ ასეთიც და მთელს ერთ იმაში ვერ მოვაქცევთ სულ ყველას. აი მაგალითად, როდესაც სოდომსა და გომორზე გვაქვს საუბარი, ჩვენ რო არ გვცოდნოდა, რომ იქ ლოთი ცხოვრობდა, ჩვენ გვქონდა უფლება გვეთქვა, რომ ის მთლიანად წაწმედილი იყო და იქ არავინ არ იყო გადასარჩენი, არა, წმინდა წერილი ჩვენ კი გვაყენებთ წინ და წინ საქმის კურსში, მაგრამ შორიდან რო შევხედოთ, გარედან რო შევხედოთ, თქვათ შევხედოთ იმ ქალაქების მხრიდან, რომლებიც ხედავდნენ, როგორ იფერფლებოდა და იწვებოდა სოდომი და გომორი. მათთვის ხომ მთლიანად სოდომი და გომორი და ის მიმდებარე ქალაქები განადგურდა, მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ იქ ღვთისმსახური იყო. კი. ამიტომ, როდესაც აი რატომ ამბობ ამას, რომ აი ეს განცდა ქონდათ პირველ ქრისტიანებს. მეტი არავინ აღარ არის დარჩენილი. ხო, აი ეს განცდა ქონდათ, მანდრია, რომ ღმერთი არის მათთან. როგორ არის მათთან? შეიძლება ვიღაცა გამოჩნდეს ძალიან დაწინაურებული პიროვნება მეფის კარზე, რომელიც უცებ აღმოჩნდეს სწორედ ის, რომლის იმედი სულაც არავის არ ქონდა. ის იყო სწორედ ღვთისმსახური, ჩვენ არ ვიცით. ჩვენ საოცარ რამეს ვნახავთ ელისეს ისტორიაში, რომელსაც თავის საქადაგებლო სიტყვაში მაცხოვარიც იყენებს, ნეემანასურზე ვისაუბრებთ, რომელიც ღვთისმსახურად წავა თავის მეფესთან. ჩვენ ასე არ ვიცით, ასე ვერ გადავხედავთ, ვერავისზე ვერ ვიტყვით, რომ მასში სიკეთე არ არის, მასში ღვთისმსახურების სული არ არის. არ შეიძლება ასეთი დამოკიდებულება, ღმერთმა იცის ის ვისი მსახურია, შენ არ იცი. მეორე მხრივ შეიძლება ხედავდე თვალხილულად, რომ ვიღაცა ღმერთს ემსახურება, მაგრამ მის შიგნით, მის შინაარსში ღვთისმსახურების ნატამალიც არ იპოვებოდის. როგორც ეს ფარისევლებისა და იმის დროს ხდებოდა, ხო? ამიტომ რაღაცნაირად აი მოწმინდა მამათა ლიტერატურაში ჩვენ გვაქვს სწორედ ეს მითითება, რომ განკითხვის სული უნდა გაარჩიო მხილების სულისაგან, უნდა გაარჩიო ჯანსაღი აზროვნებისაგან, რაღაც ზოგიერთს ეშლება და თითქოს და ვითომ არ განვიკითხაო, იტყვის და თითქოს და მხილება უნდა, მაგრამ სინამდვილეში მისი სიტყვა არის განკითხვითი სიტყვა და არა მამხილებელი სიტყვა. ეს ზოგადად არის ძალიან ესეთი სცენი. კი. ადამიანები ერთმანეთთან ურთიერთობას პოულობენ ერთი რაღაცა ობიექტის განკითხვით. ხო, შეიძლება ექსპერიმენტი ჩაატაროს ნებისმიერმა ადამიანმა და დააკვირდეს, როდესაც შეხვდება სხვა ადამიანს, ერთ-ერთი თემა აუცილებლად არის ვიღაცის განკითხვა. და თუ წინასწარ ინტუიციით იცის ვინ უნდა განიკითხონ, შერჩეული ძალიან იოლი არის მერე ამაზე შეთანხმება. და საუბრის ფონად შესაძლებელი არის, რომ ეს მუდმივად იყოს გამოყენებული. და ქრისტიანული კულტურა, სულიერი კულტურა ითვალისწინებს იმას, რომ როგორმე ამის გარეშე შეძლოს ადამიანმა სხვა ადამიანის მოძებნა, ერთსულოვნების მოძებნა მასთან ერთად და სათნოებაზე საუბარი და არა განკითხვით. ხო, თემას ძალიან არ დავშორდეთ, მაგრამ მაგაზე მახსენდება ხოლმე და ძალიან მიყვარს ეს პატრიარქი, შეიძლება მე ახლა შევეხეთ ბარემ. ხო, შეიძლება მეიმედება და იმიტომ შინაგარი უნდა გამომდინარე, რომ ერთი მამა აღესრულებოდა, რომელიც არ გამოირჩეოდა მაინც და მაინც დიდი ბერული მოღვაწეობით და როდესაც საძმოა შემოკრებილი მის გარშემო, ხედავენ რომ ის არ შფოთავს ძალიან ისე ვაჟკაცურად ეგებება სიკვდილს და დაინტერესდა ეს საძმო, დიდი მამებიო და ასეთი მოღვაწეებიო სიკვდილის წინო ისინიც შიშობენო და ემოშვებენო. შენო რაღაცა ძალიან ისე გამოიყურებიო რა, ძალიან თამამად ხვდებიო და რა ღვაწლი გაქვო ასეთიო და ეს აღსრულების წინ მყოფი მამა პასუხობს, არაფერი არ მიკეთებიაო როგორც პერსო, მაგრამ ბავშვობიდან მახსოვდაო მაცხოვრის სიტყვები, თუ არ განიკითხავ, მეც არ განკიკითხავო და აი ეს ცნება მაქვს აღსრულებული, არასდროს არავინ არ განმიკითხავსო და ვიციო რომ მე ღმერთი არ მომატყუებსო და მეც არ განმიკითხავსო და ამიტომაც არ მეშინია სიკვდილისო, ეს საოცარი ის არის, აი განმოკითხავების ისა რომ შენ ეს იმას კი არ ნიშნავს რომ განმოკითხავების ეს სათნოება მოდის შენ ნებებში იცხოვრე და იმას ექვია, ეს სათნოება გექნება, ეს სათნოება ვერ გექნება თუ ნებებში იცხოვრებ, მაგრამ თვითონ ამ სათნოების მნიშვნელობაზეა ამ პატრიარქში საუბარი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია თავისთავად ცხადია. ჩვენ რო დაუბრუნდეთ ჩვენ თხრობას. ხო, დაუბრუნდეთ, აი ელიას ეუბნება უფალი, რომ წავიდეს ეჩვენოს აქაბს და აი აბდიაზე შეხვდება აბდიას, რომელიც გაგზავნილი ყავს აქაბს თავისი დავალების შესასრულებლად. ხო, ძალიან საინტერესო არის, ხო შეიძლება და შეხვედრო და აქაბს, არა ჯერ აბდიას ხვდება. აბდიამ უნდა მიუტანოს ამბავი აქაბს და აბდია რო შეხვდება ელიას, აქ ერთი ისეთი თხრობაა წარმოდგენილი, რომელიც ბევრ კითხვას იწვევს და ამ ბევრი კითხვიდან ძალიან ცოტაა პასუხგაცემული, ძალიან ბევრი პასუხგაუცემელი რჩება ისევ და ისევ ელია წინასწარმეტყველის პიროვნებიდან გამომდინარე და მისი მოღვაწეობის თავისებურებიდან გამომდინარე. როდესაც აბდია ნახავს ელიას, ეტყვის რომ ეს შენ რა ხარო ჩემო ბატონო, ჩემო ელია. ანუ ელია იცნო, ტანის ამოს იცნობენ ელიას. და ელია ეტყვის რომ კი, ეს ელია და მოვიდა და აქაბს უთხრას რომ მასთან შესახვედრად არის შემოსული. და ცუდ დღეში ჩავარდება. ხო, აბდია მუხს მოუდრიგავს და ეუბნება უფალს ფიცავარო, უფალს ფიცავარო. არ დაუტოვებიაო აქაბსო მხარე და სამეფო სადაც შენ არ მოეძებნეო. და როდესაც გეძებნენო ეუბნებოდე რომ აქ არ არის ელიაო და მერე სხვაგან აგრძელებდა შენ ძებნასო. რო ეუბნებოდნენ რომ აქ არ არისო, დააფიცებდაო სამეფოს და ხალხსო. ჩვენ ამას დაუბრუნდებით, აუცილებლად დაუბრუნდებით. ახლა მეუბნებიო, წადიო და აქაბს უთხარი რომ ელია აქ არის და ანუ მე მომნახე ელია და აქ არის. რომ მივიდე და უთხრა და უფლისულმა სადმა გაგიტაცოს, ანუ წაგიყვანოს და მოვიდეს და არ გნახოს. ხო, დამსაჯა სიკვდილით და ნუ თუ არ იციო ჩემი ამბავი რა მაგ გაკეთებული, როგორ 50-50 წინასწარმეტყველს მალავ და მათ საჭმელით იმას აქვია ვამარაგებ და წყლით ვამარაგებ და იმას აქვია და ესე ვფარველობ მათ. ნახეთ, აი აბდიას ამ სიტყვებში ბევრი რამეა საინტერესო. რისი ეშინია აბდიას? რომ ელია აქ გაქრება და იქ გაჩნდება. ხო არ ახასიათებს ამ კაცს ასეთი რაღაცეები მანამდეც. საიდან იცის აბა ელიამ ეს აბდიამ ეს ყველაფერი? ამის შიში აბდია სატოა გაჩენილი? ჩვენ წმინდა წერილი ცოტა მოგვიანებით მსგავს რამეს გულისხმობს, აი პირდაპირ ესეთ სასწაულს აქ გაქრეს. ამაშია საქმე. აი ეს არის ძალიან საინტერესო. ესე ელია გაქრა და 3 წელი იყო ესე. კი, მესმის, მაგრამ საქმე ის არის, რომ აი ვთქვათ ელიას თადამაღლებაზე როცა გვექნება საუბარი, ეს მარტო ელიამ არ იცის. ეს ბევრმა სხვამაც იცის. ანუ ელიას გარშემო ხდება რაღაცა არაადეკვატური მოვლენები ხშირად და ელია ამითაც, ანუ მარტო სამოსელით კი არ არის ცნობილი. ელია ცნობილია ცხოვრების წესით, რაღაცა სხვანაირობებით. აი იოანე ნათლისმცემელთან იქნება ზუსტად იგივე. იოანე ნათლისმცემელს მარტო სამოსით კი არ ცნობენ. ეს არ არის მართებული და არ არის მაინც და მაინც ბოლომდე გამართლებული, როდესაც იოანე ნათლისმცემლის დახასიათება ხდება ხოლმე, რომ აი სამოსით ცნობდნენ იოანე ნათლისმცემელს, სამოსით კი არ ცნობდნენ. მისი ქადაგები და მისი მოღვაწეობით ცნობდნენ. ეს არის აქ ძალიან მნიშვნელოვანი. აი თქვენი ეს შეკითხვა და თქვენი ეს ვარაუდი, მამა ანდრია, მართლა ძალიან მნიშვნელოვანია. კი, ელია გაქრა და გაჩნდა. მაგრამ ეს ჩვენ რაც ვიცით ერთჯერადი მომენტია, 3 წელი დაიკარგა და გაჩნდა. მაგრამ აბდია სხვა რამეზე უფრო აკეთებს აქცენტს, რომ აქ გაქრება და იქ გაჩნდება. შეიძლება ის ამ შემთხვევაში გულისხმობს, რომ ელია კვლავ წავა და მიიმალება, მაგრამ შემდგომი თხრობა არა აქამდე არსებული, არამედ შემდგომი თხრობა ჩვენ გვეუბნება, გვიბიძგებს იმქიტკენ, რომ ვიფიქროთ, აბდია სხვა რამესაც ხო არ გულისხმობს, სხვა რამესაც ხო არ შიშობს აქ. მაგრამ ნახეთ რა არის საინტერესო. საინტერესო აქ აბსოლუტურად სხვა რამეა, რომელსაც ახლა მე აქცენტს გავაკეთებ. აბდია, როდესაც ელაპარაკება ელიას და ეუბნება იმ საშიშროების შესახებ, რა საშიშროებასაც ის გულისხმობს, ასეთ სიტყვებს ამბობს. უფალს გეფიცებიო, უფლის წინაშე იფიცებს, უფალს იფიცებს. ხოლო როდესაც აქაბს ახსენებს, აქაბთან დაკავშირებით ამბობს, რომ სამეფოსა და ხალხს დააფიცებდაო. მართალი სიტყვის დასამტკიცებლად თუ კი ერთს უფლის სახელის მოხობა ჭირდება, აქაბს მართალი სიტყვის დასამტკიცებლად უფლის სახელის მოხობა არ ჭირდება. სამეფო და ხალხია მისი საფიცარე. აი მას მივაქციოთ ყურადღება, ეს ძალიან მნიშვნელოვანი დეტალია, ამის ასე გვერდით ჩავლა არაფრით არ შეიძლება. კი ბატონო. ნახეთ რა არის საინტერესო. საინტერესო გახლავთ ის, რომ როდესაც აქაბი ელიას შეხვდება, აქაბი ელიას ასეთ რამეს ეტყვის. გამოხდიო ისრაელის მაოხრებელო, ქვეყნის მაოხრებელო. მოდით ერთი წუთით დაგავჭერდეთ. პასუხსაც კარგს მიიღებს. არა, პასუხს კი მიიღებს, მაგრამ ჩვენ გვაინტერესებს მოტივაცია. აქაბი ელიაზე ფიქრობს, რომ ის ისრაელის მაოხრებელია. ხო, ეს ფიქრობს, რომ გამოიწვია მან ეს ხო, ახლა ვინ იმისათვის, რომ ისრაელი დაეღო. ვინ არის ისა, რა ქვია, აქაბი? ჯერ ომრიზე ვისაუბრეთ თავის დროზე, ხო, აქაბის მამაზე. ომრიმ და შემდგომ აქაბმა ისრაელი ფეხზე დააყენეს. ეკონომიურად გააძლიერეს. ჯარის თვალსაზრისით გააძლიერეს. ჩვენ ვთქვით კიდევაც, რომ ამ პერიოდში მოაბი კვლავ მოხარყე ხდება ისრაელს და ისრაელმა შეძლო მოაბის კვლავ დახარყვა. ისრაელს საკმაოდ ისეთი თამამი ურთიერთობა აქვს სირიასთან. ისრაელთან ურთიერთობით დაინტერესებულია ტიროსი და სიდონი. ისრაელთან ურთიერთობა მოგვარებული აქვს სამხრეთით იუდას სამეფოს და ეგვიპტეს საერთოდ ხელი არ მიუწვდება მასზე. ისრაელი საკმაოდ ისეთ მდგომარეობაშია, როგორ გითხრათ, აი განვითარებისათვის და გაძლიერებისათვის ყველანაირი პირობა აქვს. და მოვიდა, გამოჩნდა ვიღაცა ელია, რომელიც ლაპარაკობს რაღაცა მამების ღმერთის სახელით. გამოიწვია გვალვა, დააქცია ეს ქვეყანა. და რომელია ახლა ქვეყნის მაოხრებელი, აქაბი თუ ელია? აი ლოგიკურად შევხედოთ, ხო? რომელია ქვეყნის მაოხრებელი? აქაბი არის პიროვნება, რომლისათვისაც ღმერთი ჭეშმარიტება არ წარმოადგენს არანაირ ღირებულებას, არანაირ ფასეულობას. მისთვის ღირებულება და ფასეულობა არის ქვეყანა და ხალხი. მივაქციოთ ამას ყურადღება. და დამაქცეველი არის ელია და დანარჩენი წინასწარმეტყველები. და ქვეყნის მაოხრებელი და დამაქცეველები არიან ეს ღვთისმსახურები. ეს ჭეშმარიტ და ქვეყნის პროგრესის მუხრუჭი. ხო. დღევანდელობაში გავალოთ პარალელი და ერთი წუთით დაუფიქრდეთ ეკლესიაზე რა გვესმის ხოლმე. მსგავსი რამ არ გვესმის, რომ ეკლესია არის სწორედ პრობლემა ქვეყნის, საზოგადოების გარკვეული ჯგუფი ასეთ რამეს ლაპარაკობს ძალიან ხშირად, რომ ეკლესია დამაბრკოლებელი, რომ ეკლესია არის უკუსვლა და ასე შემდეგ, სიბნელე, გაუნათლებლობა, ხო? და პრობლემა ქვეყნის. ასე იცით, ეს თავის დროზე მე თქვენ გითხარით და კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, ორი მამა, ორი წმინდა მამა სრულიად სხვადასხვა დროს, სხვადასხვა ადგილას, ერთმანეთისაგან სრულიად დამოუკიდებლად ერთი და იგივე კითხვაზე ერთი და იგივე პასუხს იძლევა და ეკლესიაში მე არ მახსენდება სხვას კიდე გაეგრძელებინოს ამ თემაზე საუბარი და შეგვიძლია თამამ ვთქვათ, რომ ეს საეკლესიო დამოკიდებულება ესაა გრიგოლ ღვთისმეტყველი და გრიგოლ ნოსელი, რომლებიც სრულიად სხვადასხვა დროს, სხვადასხვა ადგილას ერთი და იგივე კითხვაზე საკითხზე იწყებენ საუბარს. რატო განკაცდა ღმერთი მაშინ როცა განკაცდა? არა ადრე, არა გვიან, არამედ მაშინ როცა განკაცდა და ორივე ერთი და იგივე პასუხს ამბობს. რომ ამ დროს, ასე ვთქვათ, ბოროტებას თავისი თავი მთლიანად გამოვლენილი ჰქონდა და ეს მამები ამბობენ, რომ აი ახალი ტიპის ბოროტება, ანუ აწი რაც იქნება, ეს ბოროტება არის იგივე, რაც უკვე გამოვლენილია, მაგრამ სხვანაირად შემოსილი, სხვანაირად შეფუთული, სხვანაირად წარმოდგენილი, მაგრამ შინაარსი ამ ბოროტებას ექნება ზუსტად იგივე, რაც აქამდე იყო, რაღაც აი, რაღაც ახალი იმის ბოროტებას, ახალ ბოროტებას ვეღარ ვნახავთ, ხო? აი, მაცხოვარი ამ დროს მოდის ეს მამები ამას ამბობენ. ანუ რისი თქმა მინდა მე, რომ ბიბლია თავისი სიცოცხლის უნარიანობას ამითაც გვიჩვენებს, რომ ის გვიყვება არა მარტო იმ ამბებზე, რომელიც ოდესღაც მოხდა, არამედ იმ ამბებზეც, რომელიც ყოველდღიურად ხდება ადამიანის ცხოვრებაში, საზოგადოების ცხოვრებაში, ხალხის ცხოვრებაში, ქვეყნების ისტორიაში და ასე შემდგომ და ასე შემდგომ. აი აქ ძალიან მნიშვნელოვანი და პრინციპული რა არის. განა ელია ეწინააღმდეგება სახელმწიფოს განვითარებას? განა ის როგორ გვალვა გამოიწვია? ხო, მაგრამ აი ნახეთ, შევხედოთ ცოტა ლოგიკურად. აქაბის მიერ გაკერპებული ხალხი და ისრაელი და ელიას მიერ თაყვანისცემული ჭეშმარიტება ერთმანეთთან კონფლიქტში რატომ მოდის? არც ერთს არ უნდა, მოდი ვაღიაროთ მამანდრია, რომ არც ერთს არ უნდა ცუდი ისრაელისათვის. მაგრამ აქაბისათვის ისრაელის სიკარგე გულისხმობს სხვა რამეს, სხვა გზით სიარულს, ელიასათვის სხვა გზით სიარულს. ელიასათვის ისრაელი კარგად ვერ იქნება ღმერთის გარეშე, ეს გამორიცხულია. აქაბისათვის ისრაელი კარგად ვერ იქნება იმ პოლიტიკის გარეშე, რომელსაც ის ატარებს ისრაელში და შედეგები ხელში აქვს. მოდი ასეთ რაღაცა გავიხსენოთ. თავის დროზე ჩვენ ვთქვით და იქვე დავძინეთ, რომ ხშირად გვექნება ეს მომენტი გასახსენებელი. გავიხსენოთ, რომ როდესაც მაცხოვარი სახლის შენების შესახებ გვეუბნება და ორ საფუძველზე გველაპარაკება, ქვიშაზე დადებულ საფუძველზე და კლდეზე დადებულ საფუძველზე, იგავი შინაარსო დაუკვირდებით ვნახავთ, რომ ორივე სახლი შენდება. მაგრამ კლდეზე დაშენებული რჩება, ქვიშაზე დაშენებული ინგრევა. ამიტომ, როდესაც ჩვენ გვაქვს საუბარი, რომ რაღაცა კარგის გაკეთება გვინდა, ამ სიკარგეში უნდა ვიგულისხმოთ არა ის ნაყოფები, რომელსაც მე დღეს აქვე თვალხილულად მივიღებ, არამედ სიკარგე, რომელიც წარუვალი იქნება და მას ხვალას და ზეგა წინ დახვდება. დღეს რო გამოადგება და დღეს რომ რაღაცნაირად ემოციებს გამოიწვევს, ის კი არ არის სიკარგე, არა, სიკარგე, რომელიც თაობიდან თაობას გადაეცემა და მდგრადი და მტკიცე იქნება. ნუ ხო, არა მატერიალური, არამედ აი საქმეც ეს მაღალი ფასეულობა. საქმეც ეს არის ის მაღალი ფასეულობა მატერიალურს არ გამორიცხავს, იმ დროს, როდესაც მატერიაළුრის გაკერპება უკვე მაღალ ფასეულობებს გამორიცხავს და ემტერება. შენ და მამა შენი სახლმა აოხრეთო, ესე პასუხობს. ხო, ელია პასუხობს, მე კი არა, შენ და მამა შენი სახლი, ანუ რო შევხედოთ, სად არის აბა ისრაელი აოხრებული? აოხრებული კი არა, აყვავებულია. მაგრამ აქ არის ისრაელის ღმერთია დავიწყებული და ბაალის კერპებით არის. ამ აყვავების მიღმა, აი ბუტაფორია, ეს დროებით. ხო, ეს აყვავება არაფერზე არ დგას. იშლება და ინგრევა, დაილეწება და შენ როგორც მეფეს განა ეს არ უნდა გეკეთებინა, ეს უნდა გეკეთებინა. ქვეყანა უნდა გაგეძლიერებინა. ამაზე არ ედავება ელია აქაბს. აქ საუბარია იმასთან დაკავშირებით, რომ რაც გააკეთე ის არ უნდა გაგეკეთებინა რელიგიური თვალსაზრისით. აქ პრობლემა არის სწორედ ეს, რომ შენ რომ საფიცარი გახადე ქვეყანა, სამეფო და ხალხი. სამეფო რო გააკერპე. ამაშია პრობლემა, შენ უნდა ღმერთს დაუტოვო თავისი ადგილი ხალხის აზროვნებაში. აი, ჩვენთან არის ხოლმე ასეთი რაღაცა ნათქვამი, რომ ჩემი სამშობლო ჩემი ღმერთია. ეს არაფრით არ შეიძლება. არაფრით არ შეიძლება, ვინაიდან ყველაფერი, რაც ღმერთის ადგილს იკავებს, ის კერპდება და რაც კერპია, იმას არასდროს სიკეთე და წარმატება არ მოაქვს საზოგადოებისათვის. ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია და როდესაც შენ ქვეყანაში მთავარ რამეს აკეთებ, ღირებულებათა სისტემას იცავ და ამ ღირებულებათა სისტემაზე აფუძნებ მთელ შენ მოღვაწეობას, შედეგი გექნება საოცრად დიდი და საოცრად კარგი. მაგრამ როდესაც შენ სწორედ ეს ღირებულებითი ნაწილი გაქვს გამორიცხული, მაშინ შედეგი გექნება რაღაცა მცირე დროით, რაღაცა ფუტაფორიული, რომელიც აუცილებლად დაინგრევა და ნაყოფს ვერ მოიტანს. აი სწორედ აქაბისა და ელიას შეხვედრა აი ამით არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ აქაბი ეუბნება ელიას, რომ ელია ისრაელის მაოხრებელი, ხოლო ელია მიუთითებს, არა, მამა შენი სახლი და შენ ხართ, რა ქვია, ისრაელის მაოხრებელი, რადგან ისრაელს რაღაცა ისეთი დამართეთ, რომელიც ამ ქვეყანას დაღუპავს. რაც არ უნდა ვიკამათოთ, რაც არ უნდა ვიდაოთ, რაც არ უნდა ამ საკითხთან დაკავშირებით ბევრი კითხვა დავსვათ, ჩვენ გვაქვს ისტორია. ისტორია, რომელსაც ვერ გაექცევი, ეს არის ფაქტი. და ეს ფაქტი ამაზე მეტყოლებს სწორედ. ამაზე მეტყოლებს სწორედ, რომ მართლაც ისრაელის მაოხრებელი აქაბი ყოფილა მამამისის სახლთან ერთად და არა ელია დევნილ წინასწარმეტყველთან დასთან ერთად. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანი დეტალია აი ამ შეხვედრისას გამოსაკვეთი და როდესაც აი ეს შეხვედრა მოხდება და პრაქტიკულად ეს პოლემიკა, ურთიერთსაწინააღმდეგო მიმართულებით წარმართული პოლემიკა ჩიხში შევა და პრაქტიკულად დათმობას არც ერთი არ აპირებს, აი ამ შემთხვევაში უკვე გამოსავალს თვითონ ელია იძლევა, გამოსავალი უნდა ჭეშმარიტებაში იყოს იქნას მონახული და ელია აქაბს ეუბნება, რომ დაუძახოს 450 ქურუმს, ბაალის ქურუმს, 400 აშერას ქურუმს და ეს 850 ქურუმი ავიდეს ქარმელის მთაზე, იქ მოვა ელია და იქ შეიკრიბოს ისრაელის მთელი საზოგადოება და იქ ელია წინასწარმეტყველი თავის, ესე იგი, აი ამ პოლემიკას აქაბთან გააგრძელებს მთელი ისრაელის დასახელებას. გიორგი, აქ ჩავერთვები ეზებიელი დევნის წინასწარმეტყველებს. ამ დროს ელია ეუბნება, რომ 450 მოიყვანე ქურუმები ბაალის კერპისა და წინასწარმეტყველები, რომლებიც ეზებიელის სუფრას უსხედან. აი აქ რა ხდება? ეს რა შინაარსის, რა სწავლების წინასწარმეტყველები არიან? ეზებიელი არ დევნით ამათ, ამ ნაწილს წინასწარმეტყველებისას, არამედ სუფრასთან უზის? ეს აშერა ზოგი ფიქრობს, რომ ეს არის მდედრი ღვთაებრის გამოხატულება, ანუ ბაალი არის მამრი ღვთაება, ეს არის მდედრი ღვთაება, ეს გამოხატულება და 450 ამის ქურუმია და 400 ამ მდედრის ქურუმია. მეორენი ფიქრობენ და მე უფრო ამის მომხრე ვარ, რომ ეს არის ერთგვარი სარიტუალო ტყის მსახურები, სადაც ინიცირება ხდება ახალი ქურუმებისა, განდობა ხდება ახალი ქურუმებისა და სწორედ აი ამ იმას, ანუ ესენი ვინ არიან, იცით? ესენი არიან 850 პიროვნება, რომელიც აკონტროლებს მთელ ისრაელში ბაალის მსახურების წარმართვის პროცესს. და იეზებიელის სუფრიდან იკვებებოდნენ, ნიშნავს, რომ სახელმწიფო ხაზინა მათ უხდის ხელფას, ანუ იმაშება აფინანსებს მათ და პრინციპულად პრიორიტეტულად მიაჩნია მათი საქმიანობა. შესაბამისად, აი, როდესაც აი ეს ორი რატო ყავს დაყოფილი, ვინაიდან აი ამ ორს თავთავიანთი მიმართულება აქვს, რომელიც თავის თავში გულისხმობს ერთ რამეს, ბაალის კულტის გამტკიცებას ისრაელის სივრცეში და აი სწორედ ესენი უნდა მოიხმოს იმან, რა ქვია, აქაბმა და ელია ამათ წინაშე უნდა წარდგეს საბოლოოდ იმის დასამტკიცებლად, რომ ისრაელის მაოხრებელი არის აქაბი და მამამისის სახლი და არა ელია და წინასწარმეტყველთა დასი. გიორგი, მოვასწრებთ ჩვენს გადაცემაში, აღვწეროთ, ვთქვათ, რა მოხდა ქარმელის მთაზე, როდესაც კერპს შესწირეს ბაალის ქურუმებმა მსხვერპლი. კი, მოდი ჩვენ ასე გავაკეთოთ, რომ ანდრია ის ორ ნაწილად უნდა დავყოთ თხრობა. ჩვენ ამ შემთხვევაში მოდი ახლა ისტორიულ დეტალს მივხედოთ. დიახ, ისტორიულ დეტალს მივხედოთ და შემდგომ გადაცემაში სავარაუდოდ ჩვენ უკვე მის მისტიურ და შინაარსობრივ მხარეს ჩავწვდებით, ვინაიდან ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია. აქ რა ხდება, რომ შეიკრიბა მთელი საზოგადოება. ისრაელის მთელი საზოგადოება, მეფეც აქ არის წარმოდგენილი, როგორც უზემოესი ქურუმი მათი და ელია მიმართავს სიტყვით, რა სიტყვით მიმართავს, ეს მერე ვილაპარაკოთ ამაზე, ნუ სიტყვის შინაარსი ის არის, რომ უნდა აირჩიონ ახლა მათ. დავა უნდა გადაწყვიტოს ღმერთმა. ან აქაბის ღმერთმა, ან ელიას ღმერთმა. აი რომელიც გადაწყვეტს ამ დავას. აი ნახეთ, რაღაცნაირად საუბარია რასთან დაკავშირებით. აქაბი თავის წარმართული დამოკიდებულებით ელიას უსმენს როგორც პიროვნებას, რომლის ღმერთი სუსტია აქაბის ღმერთზე. მაგრამ ელია სულ სხვა მოტივაციით ელაპარაკება. ელია ელაპარაკება, რომ რომელიმე ღმერთი ძლიერი და სუსტი კი არ არის, არა. ერთი საერთოდ და მეორე არა. მეორე საერთოდ არ იმოქმედებს. ერთი იმოქმედებს და მეორე საერთოდ ვერ იმოქმედებს. აი ძალიან მნიშვნელოვანია, მამა, რატო ამბობ ამას, ვინაიდან ჩვენც დღევანდელობაში ხშირად მოვდის თითქოს და მონოთეისტური რელიგიის შვილები ვართ, თითქოს და ერთ ღმერთს ვაღიარებთ, მაგრამ მის აბსოლუტურ ძლიერება ხშირად გვავიწყდება. თითქოს და ის რაღაცა სხვა რამეზე მეტად არის ძლიერი. მხოლოდ ძლიერი კი არ არის, არა, რაღაცეებზე ძლიერია. ეს არ არის მართალი, ეს არ არის სწორი შეხედულება ღმერთთან დაკავშირებით. ძლიერი არის მხოლოდ ღმერთი. რაღაცაზე ძლიერი კი არა, რაღაცაზე ძლიერი თუ არის, მაშინ ღმერთი იმ რაღაცას ეჯიბრება. და ეს არამართებული წარმოდგენაა ღმერთთან დაკავშირებით. მონოთეისტური საიდუმლო ამაში დევს სწორედ, რომ ღმერთი რაღაცაზე ძლიერი კი არ არის, მხოლოდ ძლიერია. ძალიან კარგი აქცენტია კი ბატონო. ხო და რატომ ამბობ ამას, იმიტომ რომ ამით იყვნენ ისიც შთაგონებულები, მამა, ის წმინდანები, რომლებიც რაღაცა საშიშროებას იმას კი არ უყურებდნენ, რომ შენზე ძლიერი ღმერთი მყავს, მე არა, შენზე ძლიერი ღმერთი კი არ აყავს. ძლიერება არის მხოლოდ ის, რომელთანაც მე ვარ. და შენ არაფერს არ წარმოადგენ ამ ნიშნით. კი ბატონო. აი ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია, იმიტომ რომ ჩვენ ხშირად გვაქვს აი ეს აუცილებლობა გვაქვს, რომ სწორი ცოდნა ღმერთისა, სწორი დამოკიდებულება ღმერთთან. ჩვენი მართლმადიდებლობა იმას კი ანიშნავს, ნიკა კონსტანტინოპოლის წამზე ზეპირად იცოდე რამდენიმე ენაზე და ამას ჩქარა და იმას გამოთქმით ამბობდე. ეს აზროვნების ელემენტებს გთავაზობს. და როდესაც ამბობს, რომ ღმერთი ერთია, შენ უნდა იცოდე რას ნიშნავს ღმერთის ერთობა, ღმერთის მონოთეისტური იდეა რაში დევს, რას ეფუძნება. კი ბატონო. და აი როდესაც ელიასა და აქაბის აი ამ გავიხსენოთ მოსე და ფარაონი. ფარაონი ზუსტად ისე ელაპარაკება მოსეს, როგორც აქაბი ახლა ელაპარაკება ელიას. დიახ. და მოსეც ისე პასუხობს ფარაონს, როგორც ახლა ელია პასუხობს აქაბს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია და ჩვენ, რომლებიც ვართ ამ ეკლესიის შვილები, ეს ჩვენთვის გაკვეთილი უნდა ვიყოს, რომ ბოროტებას უნდა ისე უპასუხოთ, როგორც ელია და მოსე პასუხობდა. ღვთისმსახურები ისე უნდა ვიყოთ, როგორც მოსე და ელია იყვნენ. რაღაცა სიტყვა არ მინდა გამექცეს, მაგრამ მოსე და ელიას ხედავთ ხო თაბორის მთაზე. არა აბრაამს და დავითს, არა სიტყვას ვთქვათ ესაიას და იერემიას, არამედ მაინც და მაინც ელიას და მოსეს. კი ბატონო. და აი აქ ელია ეუბნება, რომ აირჩიონ კურატი, ერთი თქვენ ერთი ორი კურატია, აირჩიონ რომელიც უნდათ. ააგონ საკურთხეველი დაალა გონშეშა დაადონ ოღონდ წყალი არ იმას რა ქვია ცეცხლი არ მიაკარონ. ცეცხლი არ მიაკარონ. ამას იზავს ელიაც. და აი ღმერთი ცეცხლით რომელ იმასაც მოხედავს, აი ის იქნება ღმერთის წოდება. აი იქ გაჩნდება, ანუ რაზე აქვს საუბარი? აქ საუბარია იმასთან დაკავშირებით, რომ ვის მსხვერპლსაც შეიწირავს. ვის მსხვერპლსაც შეიწირავს. ხო, თვალნათლივ ეს შეკრებილი საზოგადოება ამ დასკვნას გამოიტანს, რომ აი ამ სამსხვერპლოზე ცეცხლი გადმოვიდა და ესე იგი ღმერთმა შეიწირა ეს მსხვერპლი, აი მეორეზე არ გადმოვიდა და არ შეიწირა ეს მსხვერპლი და ამან უნდა გამოაჩინოს რომელი არის ჭეშმარიტი ღმერთი. რომელი არის ჭეშმარიტი ღმერთი, მაგრამ ნახეთ მე ანდრე აქ კიდე საინტერესო რა არის. ელია წინასწარმეტყველი საკურთხეველს ააგებს 12 ლოდისაგან. ისრაელის 12 შტო. რა ისრაელის 12? ორი სამეფო გვაქვს, სად ღაბა 12 შტო. დააკვირდით მამ ანდრია. ჩვენ ამაზე უკვე ვისაუბრეთ. ელიასათვის ისრაელი 12 შტო იმ დროს, როდესაც აქაბისათვის, რომელიც სამეფოს და ხალხს აფიცებს და სამეფო და ხალხი ყავს გაკერპებული, იმისთვის ისრაელი 12 შტო აღარ არის. კი ბატონო. ნახეთ სად ინახება იდენტობის, ერის იდენტობის ეს ნიშანი, ვინ ინახავს, რა ინახავს. არა წარმატებული პოლიტიკოსი აქაბი, არამედ ღვთისმსახური ელია. ელიასათვის ისრაელი, დაშლილი ისრაელი არ არის, ეს იერუსალიმში ღმერთის თაყვანისცემის გარშემო შემოკრებილი ერთობა, ისევ ის ისრაელია. გავიხსენოთ მოსე, რომელმაც 12 ლოდით 12 სვეტი დადგა და საკურთხეველი ააშენა ამ 12 სვეტის გარშემო. ეს არის სწორედ ის მანიშნებელი, რომ ნამდვილი იდენტობა ინახება ღვთისმსახურებაში. გავიხსენოთ ფარაონი. ფარაონმა რა უთხრა იმას, რა ქვია მოსეს, რომ არ გაუშვებს ღვთისმსახურებისათვის, რატო? იმიტომ რომ ფარაონმა ზუსტად დაინახა, რომ ამ ხალხმა ახლა ერთიანი ღვთისმსახურება თუ დაიწყო, თავისუფლებასაც მოიპოვებს. აი მართლა თავისუფლება უნდა ეძებონ ფარაონთან, მაგრამ თავიანთ ღმერთთან თუ დაიწყეს, მაშინ თავისუფლები მართლა გახდებიან. ფარაონს არ ჭირდება, რომ ისრაელმა თავისუფლება მათ თავიანთ ღმერთში ეძებონ. და აი ახლა, აი აქ, როდესაც ელი ამას იზავს, ხო, ეტყვის რომ ჯერ თქვენ იმას აქენით, რატო აკეთებს ამას ელია, იმიტომ რომ ელია მიცის, რომ იქ უნაყოფობა იქნება, იქ რეაქცია არ იქნება. და შემდგომ მათ არ უნდა ქონდეთ სალაპარაკო, რომ აი ჯერ რომ შენ იმას აქენი, მერე ბაალი გაგვიწყრა და ამაზე ამიტომ არ მოგხედა. სალაპარაკოს უსპობს. მაგრამ ნახეთ რა არის საინტერესო. ელიას ქმედება განპირობებულია ზეციდან ცეცხლის გარდამოსვლის იდეით. აი ახლა ბევრი რაღაცას ეწინააღმდეგება, ნუ გეშიდა სიხარული, რომელიც სააღდგომო სასწაულის დროს გვეძლევა ქრისტიანებს, ზოგი ქილიკობს, ზოგი რაშვება, მაგრამ ბიბლია არ ქილიკობს. ბიბლიურად მოაზროვნეები არ ქილიკობენ. მათთვის ეს ხელშესახები სიხარულია. ზეციდან გარდამოსული ცეცხლით დამოწმება ჭეშმარიტებისა. რა თუნდა რწმენას სასწაული, არ უნდა რწმენას სასწაული, ნამდვილად არ უნდა რწმენას სასწაული. მაგრამ ჭეშმარიტებას დამოწმება როცა ჭირდება, ამას ღმერთი აკეთებს, ეს გააკეთა აარონის დროს, ეს გააკეთა დავითის დროს, ეს გააკეთა ელიას დროს და თუ უნდა ამას გააკეთებს ყოველწლიურად, როდესაც ის თავის ნუგეშ გვაძლევს თავისი უდიდესი სიხარულის ჭეშმარიტების დასამოწმებლად. აი, როდესაც ელია წინასწარმეტყველი ამას ააგებს, შედეგი გვექნება ის, რომ ცეცხლი გარდამოვა სწორედ აი ამ საკურთხეველზე, ელიას საკურთხეველზე, რომელზეც თხრობას ახლა ჩვენ ალბათ ვერ ვასწრებთ და შემდგომ ხო, ცოტა გავშალოთ შემდეგ გადაცემაში თვითონ ეს პროცესი როგორ მოხდა. ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა. დიდი მადლობა გიორგი ამ საინტერესო საუბრისთვის. მაყურებელს დავამშვიდობები და ვეტყვი, რომ შემდეგ გადაცემაში კვლავ დაგვრჩა სასაუბრო ელიას შესახებ და გავაგრძელებთ მასზე თხრობას. შევახსენებ, რომ შესაბამისი საკითხავი მესამე მეფეთა მე-18 თავში შესაძლებელია რომ წაიკითხოთ. ამით გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე კარგად გრძანდებოდეთ.